მოგესალმებით. დღეს საქართველოს მთავრობას ჩემ მიერ წარედგინა ხუთპირიანი სია სტრასბურგის სასამართლოში საქართველოდან 2017 წელს ასარჩევი მოსამართლეობის კანდიდატებისა, როგორც იცით, სამთავრობო კომისიამ, რომელიც 13 წარმომადგენლისგან შედგებოდა და რომელშიც მონაწილეობდნენ სასამართლოს ადვოკატთა, პროკურორების, აკადემიური წრეების, სამთავრობო და საპარლამენტო წარმომადგენლები, შეარჩია ხუთი საუკეთესო კანდიდატი ქულების მიხედვით. ამ ხუთი პირიდან სამთავრობო გუნდს, მთავრობას უნდა შეერჩია სამი კანდიდატურა. ეს სამი კანდიდატურა, რომელიც შერჩეული იქნა დღეს საქართველოს მთავრობის მიერ, ბრძანდებიან ბატონი ლადო ჭანტურია, ქალბატონი სოფიო ჯაფარიძე და ბატონი შოთა გეწაძე. ეს არის ის სამი პირველი კანდიდატი, რომლებიც ხუთეულში სხვებთან შედარებით უკეთესი ქულები ჰქონდათ და შეჯერდა კოლეგიური ორგანო საქართველოს მთავრობამ, რომ სწორედ ეს სამპირიანი გენდერულად დაბალანსებული სია იქნება მომდევნო დღეებში წარდგენილი ევროსაბჭოს წინაშე. როგორც იცით, ევროსაბჭოში არის მინიმუმ სამეტაპიანი კონტროლის და ფილტრაციის პროცედურა, რომელიც ამ სიამ უნდა გაიაროს და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ამჯერად ეს წარმატებით დაგვირგვინდება.